აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული ავღანეთში ქართულმა მშვიდობის მოყოლება ბაგრამის საავიაციო ბაზაზე წმინდა გიორგის სახელობის სამლოცველოში აღნიშნეს. ღვთისმსახურებას ბატალიონების პირად შემადგენლობასთან ერთად სხვადასხვა ეროვნების მართლმადიდებლური აღმსარებლობის სამხედრო და სამოქალაქო პირები დაესწრნენ. საავღანეთში მზადება ქართულმა მშვიდობის მოყოლება კაპელანებთან ერთად წითელ პარასკევს დაიწყეს. ეს სიხარული და ბედნიერება თითოეულმა ჯარისკაცმა ყველამ განიცადა თავიანთ სულში და გულში, როცა წირვაზე იყვნენ მოსულები. მე სრულიად მიულოცავ ყველა ქართველი ჯარისკაც მისიაში მყოფს ავღანეთში, მიულოცავ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, მიულოცავ წმინდა სინოდს, მიულოცავ სრულიად საქართველოს მრევლს. ბაგრამის საავიაციო ბაზაზე აღნიშნეთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ჩვენთან ერთად საღვთო ლიტურგიას დაესწრო ჩვენი კოალიციის წევრი ქვეყნის წარმომადგენელი, როგორც სამხედრო, ასევე სამოქალაქო მომსახურე პერსონალი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო აღდგომის დღესასწაული 23 ბატალიონის სახელით საქართველოს შერეულ ძალებს და სრულიად საქართველოს.